ჩემი გარეგნობისა და მანერების გამო ადვილად მეტყობა, რომ ჰეტეროსექსუალი არ ვარ. Სწორედ ამიტომ ბავშვობიდან უამრავი პრობლემა მაქვს. სკოლაში და ეზოში ხშირად გამხდარ ვარ დაცინვის ობიექტი. დაახლოებით 11 წლის ასაკში ყველა მეგობარი დავკარგე და ეზოში ჩასვლად შევწყვიტე. სკოლაშიც იგივე ხდებოდა. არავის უნდოდა ჩემთან მეგობრობას, ურაღაც სახელებს მეძახდნენ. მახსოვს რამდენჯერმე ისე შეიკრა სიტუაცია, რომ ჩემი დაცინვა დაუსრულებლად იქცა. დაცინვას თანსდევდა ხელისკურაც, აქცევა, ჩანთის გადაგდება, სახელმძღვანელოს დახევა. იყო პერიოდები, როცა მიზეზებს ვიგონებდი, რომ სკოლაში არ წასულიყავი. თავის დაღწევა მინდოდა ამ არაღიარებული ჯოჯოხეთისგან. მას შემდეგ ასეა. ჩემს არსებობას თანსდევს ძალადობის შიში. არ ვიცი, შესაძლოა პარანოიაშიც გადამეზარდა, მაგრამ საფრთხეს მუდმივად გრძნობ. დაცინვამ თვითშეფასება შემირყია. ბავშვობიდან მეზიზღებოდა ვიდეო ჩანაწერში ჩემი თავის დანახვა. იქ ნათლად ვხედავდი, რომ სხვებისთვის მიუღებელი მიხრა-მოხრა და ხმის ტემბრი მქონდა. არ გამომდიოდა სხვები ჩვეულებრივად ყოფნა. განა არ ვეცადე. მქონდა პერიოდები, როცა ყოველწამიერად საკუთარი თავის გაკონტროლებას ვცდილობდი. არასდროს ტოვებდა ფიქრები ჩემს ქცევასა და საუბრის მანერაზე. არ მინდოდა რამე ისეთი გამპარო და არაკაცურს რომ დაუძახებდნენ. მაგრამ არაფერი გამომივიდა. ახლა უკვე გავიზარდე. ვცდილობ თვითშეფასებაზე ვიზრუნო. ძალიან მიჭირს. რამდენჯერაც არ უნდა გავაანალიზო, რომ ავადმყოფი არ ვარ, ბავშვობის ტკივილს მაინც ვერაფერს უხერხებ. ქუჩაში სიარულისას მუდმივად გრძნობ ჩემსკენ მოპყრობილ მზერას. ამ მზერაში კი როგორც წესი სიძულვილს და ზისხს კითხულობ. ასე დროს ვაცნობიერებ, რომ ისევ იქ ვარ, ბავშვობაში. ისევ სხვების სიძულვილზეა ჩემი თვითშეფასება ჩამოკიდებული. ხანდახან თუ ქუჩაში ისეთ მეგობართან ერთად ვარ, რომელიც ჩემსავით მანერულია, ხმას ვიბოხებ. ვცდილობ კაცურად მოვიქცე, რომ მისი ქალურობა გადავფარო და ამით ჩვენსკენ მომართული აგრესია ავიცილო. დავიღალე, დავიღალე ამდენი ზიზღით, მუდმივ შიში, დავიღალე საზოგადოებით, რომელსაც ჩემი ტკივილი არ ესმის და კიდევ დიდხანს ვერ გაიგებს. მე ეს ყველაფერი მტკივა და ამ დროს შენ მეუბნები, რომ პრობლემა არ მაქვს, რომ საძინებელში არავინ მივარდება. შენ არ გესმის, რომ მეც ადამიანი ვარ და მე ცუდად ვარ, შენ ჩემი ცხოვრება გაუსაზლისი გახადე. ცუდად ვარ, რადგან ამის აღიარებაც არ გინდა. რამდენი ბავშვი იტანჯება დღეს სკოლაში, რამდენია კიდევ ასეთი ჩემნაირი. როგორ გავაგონო მათ ხმა? როგორ მოგიყვეთ ჩემი პრობლემების შესახებ, თუ ჩემი გამოჩენისას ქვებს წამოავლებთ ხელს?